ეხლა ამ ჩანაწერის მიზეზი არის ის სიტუაცია, რაც უკავშირდება ცოტა განუკითხავობას მართვის მოწმობის სურვილთათვის ქალაქის გამოცდებზე. ინსპექტორი, პატრული ინსპექტორების უდიერ დამოკიდებულებას გამომცდელების მიმართ. ესე იგი, პრავის თეორიაზე რო ჩააბარა აბიტურიენტმა თუ კანდიდატმა მძღოლობის, ჩააბარა მოედანი, შემდეგ დაუნიშნეს ქალაქის გამოცდა, ქალაქში გადიან რუსთავში, გორში, თელავში, ოზურგეთში, ბათუმში, ზუგდიდში, ფოთში და ჭიათურაში და სხვადასხვა ქალაქებში. მე როგორც ვიცი, ჩემი გარშემო მყოფი ადამიანებისგან ადგილი აქვს ისეთ განუკითხაობას, რასაც ქვია ადამიანების მიმართ უდიერი დამოკიდებულება. ისე გაღიპულების ხედან ეს ქალაქის გამომცდელი საპატრულოს პოლიციელები გეგონება, ეს ადამიანი, ეს ქალბატონი რო ჩაუჯდა მანქანაში, რამე მე დამნაშავე იყოს, გესმის? ცოტა რაღაცა შეუქმენი, შედავლოცილო ისეთი გარემო, რომ ან მიესალმე, ან რაღაცა უსურვე, რომ კეთილი იყოს თქვენი მობრძანება და გისურვებ, რომ ჩააბარო. არა, აი ახლა არის ჯგუფი ეგეთი, მართვის მოწმობა, დახმარება. ამ მართვის მოწმობის დახმარების ჯგუფში თამარი გაგოშიძე წერს, გორის სააგენტოს წარმომადგენელი თუ არის აქ ვინმე ან ახლობელი, ცოტა სახეები რომ გაასწორონ და ადამიანს წარმატება მაინც უსურონ, კარგი იქნებოდა. ჯერ სააგენტოში პანაშვიძე გეგონება ზიან და გამომცდელი, კიდე უფრო უჟმური. ქალაქის მარშრუტი ადვილია, მაგრამ გვერდზე რომ ასეთი გიზის შეგაძულებს გამოსტას. მე ვეთანხმები ქალბატონ თამარს, იქ არის ისეთი შემთხვევით მოხვედრილი ხალხი, რომლებსაც ყაჩაღური მიდგომა აქვთ, რაც მეტს ჩაჭრიან ამ მძღოლობის კანდიდატს, მით მეტიჯერ გადაახდევინებენ ფულს და მით მეტი ფული შევა ბიუჯეტში. ამას ქვია უკვე განუკითხაობა. მე მივმართავ ქალბატონ თამუნა ივანიძეს, მივმართავ, აი ახლა მირეკავს ერთი ქალბატონი, ხო ახლა წერ ვისა ვიდეოს, ქალბატონო თამარ, ახლა წერ ვიდეოს, ხო? და მივმართავ შინაგან საქმეთა მინისტრ ბატონ გომელაუს, რომ ცოტა მოაწესრიგეთ, ბატონო მინისტრო, ცოტა მოაწესრიგეთ ეს სფერო განუკითხაობას აქ ადგილი. როგორც ამბობენ ეს ჩვენი მომავალი მძღოლები, ყველგან ყავთ თავისი დარიგებული, ეგრეთ წოდებული ქვეითები, რომლებიც ამ საგამოსტო მანქანის დანახვაზე მაშინ ჩამოდგავენ ფეხს ტროტუარიდან და ეს გამომცდელი კიდე ედავება, რომ აი იმარო ფეხი ჩამოდგაო იმ ქვეითმაო, შენო ასქულიან იმას, რა ქვია, იმით აჯარიმებს და სვავს მანქანიდან. ვისათყუებ თქვენ და ვის ახაჩაღებთ? ქვეყანა არის პატარა, საქართველო პატარა ქვეყანა, ყველა ყველაფერი კარგად იცის. კეთილი ინებედა, თუ ხარ გამომცდელი, ცოტა პედაგოგიური ტახტი და პედაგოგიური მიდგომა გამოიყენე. იქ ვიღაც გამოხდა ერთი, არ მინდა გვარი დავასახელო, ვიღაც იქ ვახტანგ ჯაბანაშვილი და ცოტა ისე იყავი და ნუ ასულელებ ამყავთ. თქვენ მათხოვრებო თქვენა, თქვენ ყაჩაღებო თქვენ, თქვენ ყაჩაღებო თქვენა, შემთხვევით ახართ მათ მოხვედრილები. გავიარეთ თქვენზე ადრე მთელი ცხოვრება და თანამდებობები სახელმწიფო ავტოინსპექციაში, ქალაქის და რესპუბლიკის. ექვსი წიგნის ავტორი ვარ და რა ქვია, არ მიკადრები არაფერი. მე თუ ვასწავლი, ვასწავლი ჩემი გამოცდილები და ჩემი ძალიან საჭირო ცოდნი თქვენთან შედარებით. თქვენ კიდე ათხუებთ ხალხს და არფერსაც არასწავლი. და მე გეუბნები, ეგ არის ყაჩაღობა და ის ადამიანი, ის ქალბატონი, რომ გამოდის ესე გულაცრუებული, რო ხედავს ამ ფორმიან კაცს, ფორმიანი კაცის უკან დგას სახელმწიფო და ის ადამიანი ლანძღავს მთავრობას, სახელმწიფოს,
კეთილინებეთ და ნუალანძღვინეთ ამ უდანაშაულო ხალხს, მთავრობას და სახელმწიფოს. მე ვარ რობერტი ანტველიძე, პოლიციის პოლკოვნიკი და პედაგოგი ამავე დროს საგზაო მოძრაობის წესების სწავლების 6 ციკლის ავტორი და ავიცი 33 წელიწადი ვიმუშავე შინაგან საქმეთა ორგანოებში. მთელი საქართველო მიცნობს. ახლა ვიღაც ჯაბანაშვილი გამოხტება აქა და ის ინტერესი როაქვს იმისა რომ ბევრი ჩაიჭრას იქ. მიხედეთ მან სანამ დაგიჭერენ და დაგაყაჭაღებენ ამ უდიერი დამოკიდებულების გამო. კარგად ძალდებოდეთ.